Albat qualas getsnut khvit rom ete saukonis meore nakhvlis sakartvelos sakhalkho gmiri mate biçat tsodebuli maya tsqneteli maya tsqneteli ssenari Vladimir Kandelaks ekutmis tavidan piesa Marjanishvilis teatrshi daidga sadats mate biçs Elena Qipshidze tamashobda shemdeg gachnda idea rom filmi gadaegot filmis gadaghebas rejisori Rezo Chkhelidze chaudga sataveshi სურათის გაკეთება სადაც მთავარი თემა იქნებოდა პატრიოტიზმი. აი რაც ნათელში ეს თემა არის და აი ამის გამო გადავწყვიტე ამ სურათის დადგმა. დაუძახე ლეილა ბაშიძეს, რომელსაც კომედიურ მსახიობის ჟანრში ძალიან დიდი მიღწევები ჰქონდა. დიდი სიყვარულით სარგებლობდა მაყურებელში. ლეილა ბაშიძე მართლაც რომ დიდი სიყვარულით სარგებლობდა მაყურებელში. როცა მსახიობი თბილისის ქუჩებში გამოდიოდა, თურმე ხალხის ნაკადი მოსდევდა უკან და ყველა თავისებურად გამოხატავდა სიყვარულს. მე ეს გავითვალისწინე, მინდოდა რომ როლი ეთამაშა პოპულარულ მსახიობს, მეტმეტეს ისეთ ნიჭიერს, როგორც კომედიურ კინოში ძლიერი იყო და ფიქრობდი, რომ მას მარტო კომედიური ტალანტი არ ჰქონდა. მე ფიქრობდი, რომ მას დრამატიული ტალანტიც ჰქონდა და მაია წყნეთელში ეს ორი ჟანრი კომედიისა და დრამისა უნდა შეერთებულიყო. შურისციების გრძნობით გამსჭვალული კაცურად გადაცმული მაია წყნეთელი ევეკლე მეორის კარზე იწყებს მსახურებას. იგი მრავალჯერ ათავისუფლებს მებატონეების მიერ ყიზილბაშებზე გაყიდულ ქალბაშს. ბატონთაგან დაბეზრება კი მას იძულებულს გახდის ყაჩაღად გაიჭრას. ბოლოს მაია წყნეთელი ტრაგიკულად იღუპება სპარსელთა წინააღმდეგ ბრძოლაში. დედი მისი იყო ტრაგიკული, იმიტომ რომ ამაზე მეტი ტრაგედია როგორ შეიძლება, რომ ქალად დაიბადა, ქალია. სიყვარული ჭირდება და კაბის მაგივრად აცვია ჩოხა ახალუხი და ხელში ხმალი აქვს. ეს დიდი ტრაგედია, ძალიან დიდი ტრაგედია. ხო და ამიტომ აი ამ ჟანრების შეერთებას ფიქრობდი, რომ ყველაზე მეტად ლეილა გააკეთებდა. ლეილა ბაშიძემ რეჟისორის იმედები გაამართლა, მაყურებელმა მსახიობი ახალი კუთხით გაიცნო. ფილმში ყველა გმირი გამორჩეულია და თავისებურად საინტერესო. რეჟისორმა რამდენიმე მათგანი განსაკუთრებულად გამოყო. ამ სურათში მეტად აღნიშნავდნენ ადონი აკაკი ფონტალიანს, რომელიც იყო ქართული კომედიოგრაფიის უბრწყინვალესი ოსტატი. აღნიშნავდი ვახტანგ ნინოას, ასევე კომედიურ მსახიობს, ძალიან კარგ არტის. ვახტანგ ნინოა იქ მაგე აჭარელ მას თამაშობს მის არმიაში, თუ შეიძლება ასე ითქვას, მაია წყნეთელის არმიაში. იქ ერეკლე მეფეს თამაშობს შესანიშნავი მსახიობი, რომელიც ეხლა რა თქმა უნდა ცოცხალი აღარ არის, გრიგოლ ტყავლაძე. ძალიან კარგი ერეკლეა, სხვათაშორის ფიზიკურადაც ჰგავს. საინტერესო ერეკლეა. ფილმმა რეჟისორ რეზო ჩხეიძეს დიდი წარმატება მოუტანა. მაია წყნეთელის თავგადასავალი ქართულ ფოლკლორში, თეატრსა და კინოში აისახა. ქართულ კინემატოგრაფიას კი უნიკალური კადრები შემოუნახა.